როდის დააკმაყოფილებს სოფელ თხილვანაში დამეწყვილ ოჯახებს კითხვაზე პასუხს ადგილობრივებთან ერთად უფლება დამცველი თამაზ ბაკურიძეც იცხოვს. მათი განცხადებით სოფელში არსებული მდგომარეობა შესაბამისმა კომისიამ უკვე შეისწავლა დასახელდა წითელ ზოლში მოხვედრილი ოჯახები, რომლებიც სასწრაფოდ განსახლება საჭიროებენ, თუმცა დაპირების მიუხედავად ისინი კვლავ სოფელში რჩებიან. შეფერხების ერთ-ერთ მიზეზად ადგილობრივები ხულოს გამგეობის მიერ ჯანდაცვის სამინისტროში დოკუმენტაციის დაგვიანებით გადაგზავნა სასახელებენ. სამინისტროში კი აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე საქართველოს ულტოლვილთა და განსახლების სამინისტროსგან რიგითობასთან დაკავშირებით სიების დაზუსტებას ელოდებიან. რამაზ ჯინჭარაძის განცხადებით ადგილობრივები პროგრამაში გამგეობის შუამდგომლობით ჩაერთვებიან. ხელისუფლებამ გაქცეს პასუხი კითხვაზე, როდის მოხდება იმ ოჯახების დაკმაყოფილება, განსახლება იმ საკმაოდ საშიშ ზონაში, სოფელ თხილვანაში, დარჩენილ დაახლოებით 30-მდე ოჯახისთვის. ჩვენ დღეს ჩავატარეთ გამაფრთხილებელი ბრიფინგი, თუ არ იქნება კითხვაზე კანონიერი პასუხი გაცემული, რა თქმა უნდა მოსახლეობასთან ერთად პროტესტი უკვე იქნება სხვა ფორმის. ჩვენი აზრით ამ პროცესს აკონტროლებს ხულოს გამგეობა. ჩვენ ხულოს გამგეობასთან გვაქვს პრობლემა, რომ იმან გადმოგზავნოს ჩვენი საბუთები იქედან, წარდგენილი რაც არის შესავლილი, ჯანდაცვის სამინისტრო გაფინანსებს, გვაკმაყოფილებს. 6 თვე ამ იმაზე დავდივართ ხულოში, ხულო გვეუბნება ჯანდაცვის სამინისტრო არ ეთქოს, ჯანდაცვის ჩამოვდივართ. ესენი კი გვეუბნებიან, მოთხოვნებს გააკეთეს, მაგრამ ხდება დაბრკოლება იქიდან. ჩვენ პროგრამის მიხედვით უკვე უახლოეს დღეებში ჩავატარებთ კომისია, შემდეგ ეს სიები გადაეგზავნება გამგეობას, თუ გამგეობას ჩათვლის მიზანშეწონილად ამ ოჯახების დაკმაყოფილებას პროგრამის მიხედვით, ჩვენ მზად ვართ, რომ ეს ოჯახები დავაკმაყოფილოთ.